ეს არის ახალი სამზე. ლეიბორისტები ითხოვენ, რომ თბილისელებს უახლოეს კურორტებზე გადაასაადგილებლად უფასო ტრანსპორტი გამოუყონ. გიორგი გუგავას განმარტებით, დედაქალაქში მცხოვრებთა დიდ ნაწილს ქალაქიდან გასვლის ფინანსური საშუალება არ აქვს. ამიტომ ლეიბორისტები ხელისუფლების წევრებს ურჩევენ ლონდონის ოლიმპიადაზე გართობის სანაცვლოდ მოსახლეობაზე იზრუნონ და თბილისის ზღვის, ლისის ტბის, ბაზარეთისა და სხვა ახლო მდებარე კურორტების მიმართულებით უფასო ტრანსპორტი დანიშნონ. ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვეთ ქალაქ თბილისის მერიისაგან გამოყოს უფასო სატრანსპორტო საშუალებები ესეთი შეჭირვებული მოსახლეობისათვის, რათა თბილისის ზღვის, ლისის ტბის, ბაზალეთის ტბის, საგურამოს, ზედაზენის და სხვა ახლო მდებარე კურორტების მიმართულებით შესაძლებელი იყოს ამ ოჯახებმა ეს ოჯახები გავიდნენ და გაერიდნენ ადუღებულ თბილისს.